გემზია მებო ახალ წელს ფულს მაჩუქებს? რა ვიცი ახლა სულ გშუქნის ხოლმე და რაც ამ ზაფხულში ბებია ნერვები დააგლიჯე სოფელში, რა ჩხუაზე იქნება. აუ ერთი 50 ლარი კი დამხატავდა ახლა. სეკრეტ სანტას საჩუქარი მაქვს საყიდელი ზეგ. მე მგონი ბებია თქვენს მოსასმენი აქვს დამონტაჟებული ამ სახლში. რა ვიცი, რამდენჯერ ვახსენეთ, იმდენი ირეკავს და. აუ მალე მოდი უპასუხე. აუ მერე რა ვუთხრა? ფულს ვერ ვეტყვი, მე მრცხვენია. რა ვიცი ახლა მოისაცკლე თავი და რაღაც ისე შეაპარე. იქით ილაპარაკე ახლა ოთახში, საინფორმაციო იწყება ჩუმად. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ბიძინა ივანიშვილი დაასანქცირა. მთელი ის ქონება, რომელიც შეერთებულ შტატებში და ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეების მფლობელობაში ან კონტროლშია, დაიბლოკება. დედა სულ გაუყინია. დედა როგორ გამიყარდა? ანასტასია მიდი ანთე ნაძვის ხე. აბა ნეთურები ბევრს წვავს და არა ანთოთო. ეს არის გამონაკლისი. სასიხარულო ამბებზე ხო ვანთებთ ხოლმე კაცო? ბოლოს ავანთეთ ესტონეთის სანქციებზე. არა ციმციმო გააჩერე, რო ციმციმებს თავი მტკივდება. მოიცა ერთი წუთი. ხმა გაიგე? აი ეს ოცნების რღვევის ხმა იყო. დედა რა კაი განწყობაზე დავდექი ეხლა. ერთი კაი ნამცხვარი ხო არ ჩავსვა. აუ ვინ გამიდი სიგუას ნამცხვარი გამოაცხ და რეზიდენციაში აუტანოთ. <laughs> რა ხდება ომარიკო, რა სახე გაქვს? სიაბებომ დამასანქცირა.